საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების 100-ზე მეტი მაღალჩინოსანი, რომელთა ოჯახის წევრების ხელფასებზე ბიუჯეტიდან წელიწადში 1,5 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება. ხედავთ არაერთ შემთხვევას ადამიანების ნეპოტიზმის შედეგად დასაქმების აქ. რას პასუხობენ თავად დეპუტატები და აღმასრულებელი ხელისუფლების მაღალჩინოსნები ცოლების, შვილების, ქმრების, მშობლების საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებაზე. არ აქვს უფლება ჩემს მეუღლეს, რომ იმუშაოს თუ რას მეკითხები. მგონიათ რომ ახლა ჩემი შვილი მუშაობს, ეს აუცილებლად ჩემი ჩარევით არის. 22 წელიწადში აღებული არის მაღალი ანაზღაურება. საჯარო სექტორი გაცილებით უფრო მიმზიდველი გახდა საზოგადოებისთვის. კანონის შავი ხვრელები, რაც ნეპოტიზმს ახალისებს და პროფესიონალი კადრების, მაღალჩინოსნების ნათესავებით ჩანაცვლების შესაძლებლობას იძლევა. მარიკა თოლომაშულმა საარჩევნო მოხელის სერტიფიკატი 2008 წელს აიღო. მას შემდეგ გამოცდა კიდევ ორჯერ წარმატებით ჩააბარა და საოლქო კომისიის დროებითი წევრიც იყო. მაგრამ როდესაც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მუშაობის დაწყებას სცადა, კონკურსში ერთხელაც ვერ გაიმარჯვა. ალბათ 8-ჯერ მაინც აქვს შეტანილი განაცხადი, მათ შორის დროებით წევრზე და მათ შორის მუდმივ წევრობაზე. არასოდეს არ მომხდარა ჩემი კანდიდატურის არჩევა. თუ არ გყავს პატრონი ყველგან, თუ ერთი პატრონი გყავს, შეიძლება მუნიციპალიტეტშიც გეყოს და ცენტრალურ საარჩევნო კომისიაშიც გეყოს. გესმით? გააჩნია როგორი წონიანი პატრონი გყავს, როგორი გავლენა აქვს ამ პატრონს. მარიკა თოლომაშვილისგან განსხვავებით კონკურსი წარმატებით გაიარა ცესკოს თავმჯდომარის თამარ ჟვანიას მაზლის ცოლმა. ლეილა სიბაშვილი მიმდინარე წლის აგვისტოში თელავის საოლქო კომისიაში დასაქმდა. ცესკოში დასაქმდა კომისიის მდივნის გიორგი ჯავახიშვილის მეუღლე თამარ კაპანაძეც. ბევრი თანამშრომელია, რომელმაც საჯარო უწყებაში გაიცნეს ერთმანეთი და ნამდვილად არ უნდა იყოს აკრძალული მათი ერთად მუშაობა ან მას შემდეგ რაც გიორგი კაკაურიძე ფინანსთა მინისტრის მოადგილე გახდა, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დასაქმდა მისი მეუღლე ადა ექიზაშვილიც, რომელიც ქმრის დეკლარაციის მიხედვით წინა წლებში არსად მუშაობდა. ექიზაშვილმა შტატგარეშე თანამშრომლის პოსტზე მხოლოდ ერთ წელიწადში 22,000 ლარის ანაზღაურება მიიღო. ჯამში ფინანსთა მინისტრის მოადგილემ და მისმა ცოლმა 2016 წელს ბიუჯეტიდან ანაზღაურების სახით 112,000 ლარი მიიღეს. 22 წელიწადში აღებული არის მაღალი ანაზღაურება. საარჩევნო პერიოდში ორმაგ ეკუთვნის ყველას ანაზღაურება და მაშინ შევხედოთ საარჩევნო მოხელეებს რამდენი ქონდათ ანაზღაურება და ვინმეზე მეტი ქონდათ თუ არა ეს შეადარებაში. როდესაც თქვენ ხართ მთავრობაში და თქვენი მეუღლე ცესკოში მუშაობს, ამაში პრობლემას თქვენ ვერ ხედავთ. ამიტომ ვერ ხედავ პრობლემას. გიორგი კაკაურიძე ერთ-ერთია იმ 200 თანამდებობის პირ შორის, რომელთა დეკლარაციებიც თავისუფლების მონიტორმა შეისწავლა. მათ შორის არიან დეპუტატები, მინისტრები, მათი მოადგილეები და საჯარო სამართლის იურიდიული პირების, სსიპების ხელმძღვანელები. 200-დან 100 მაღალჩინოსნის ოჯახის წევრები საბიუჯეტო ორგანიზაციებში არიან დასაქმებული. არ აქვს უფლება ჩემს მეუღლეს, რომ იმუშაოს თუ რას მეკითხები. როგორ მოხდა თქვენი მეუღლე საჯარო? მეუღლე უნივერსიტეტის დასრულების დღიდან მუშაობს, მას აქვს თავისი კარიერა, ის არის PR კომუნიკაციების სპეციალისტი. ქეთევან ბუბუტეიშვილი მართლაც მუშაობდა წლების განმავლობაში სხვადასხვა სახელმწიფო უწყებაში სპეციალისტად, თუმცა მას შემდეგ რაც არჩილ თალაკვაძე მინისტრის მოადგილე გახდა, თანამდებობაზე მისი ცოლიც დაწინაურდა. 2015 და 2016 წლებში ბუბუტეიშვილი ფინანსთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი იყო. 2016 წლის დეკლარაციის მიხედვით თალაკვაძემ და მისმა ცოლმა ბიუჯეტიდან 174,000-მდე ლარი მიიღეს. უბრალოდ სირცხვილია. როდესაც სასამართლო სისტემაში მე ვმუშაობდი ქალაქ თბილისის მერიაში, როდესაც ჩემმა მეუღლემ დაიწყო მუშაობა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. დაიწყო ყველაზე დაბალი რანგიდან, ეს იყო სპეციალისტის დონეზე. კანცელარიის თანამშრომელი იყო და დაახლოებით 8 თუ 9 წლის წინ დაიწყო მუშაობა. დეპუტატის ვანო ზარდიაშვილის მეუღლე თინათინ აბრალავა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში რიგითი სპეციალისტი იყო. მეუღლის თანამდებობაზე დაწინაურების შემდეგ კი აბრალავა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დეპარტამენტის უფროსი გახდა. 2017 წელს მათ ჯამში ბიუჯეტიდან 110,000 ლარი მიიღეს. მიხვდებით, რომ თქვენ აუცილებლად შეკვეთეთ. ზარდიაშვილმა უპასუხოდ დატოვა ჩვენი შეკითხვა, დასაქმდა თუ არა მისი ძმა, გიორგი ზარდიაშვილი თბილისის მერიის სატრანსპორტო კომპანიის დირექტორის მრჩევლის პოზიციაზე. თქვენ ძმა მუშაობს თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში.
დეპუტატის ირაკლის სესიაშვილის ცოლსაც და შვილსაც სახელმწიფო დაწესებულებებში გამოუჩნდათ სამსახური. დავით სესიაშვილმა გასულ წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაიწყო მუშაობა. მამამისის 2017 წლის დეკლარაციაში ეს ინფორმაცია შეტანილი არ არის. შესაბამისად უცნობია, რამდენია მისი წლიური ანაზღაურება. მგონიათ რომ ახლა ჩემი შვილი მუშაობს, ეს აუცილებლად ჩემი ჩარევით არის. შეგიძლიათ მის ხელმძღვანელებს კითხოთ, რომ ბუნებრივია ეს მე მაინტერესებდა, ის არის ერთ-ერთი გამორჩეული თანამშრომელი და მე მიხარია რომ ის ქვეყნის უსაფრთხოებას ემსახურება, მეტიც მასმე წარმატებებს უსურვებ. ირაკლის სესიაშვილის მეუღლე თინეთინ კიკილაშვილი კი 2015 წელს დაცვის პოლიციაში დასაქმდა საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების უფროსის მრჩევლად. მანამდე მას რამდენიმე თვიანი მუშაობის სტაჟი ჰქონდა გრიგოლ ფერაძის სახელობის უნივერსიტეტში. 2017 წელს შევსებული დეკლარაციის მიხედვით სესიაშვილს და მის ცოლს ჯამში 90,000 ლარი აქვთ მიღებული ბიუჯეტიდან. წამო. სესიაშვილს როგორც თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს იმ უწყებების კონტროლი ევალება, სადაც მისი ცოლი და შვილი დასაქმდნენ. მას შემდეგ რაც თქვენ გახდით დეპუტატი, თქვენი მეუღლე დასაქმდა დაცვის პოლიციაში. გამარჯვება. რა შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით რო გვიპასუხოთ? კი, ნამდვილად ასე იყო. ყველას აქვს საკუთარი, ასე ვთქვათ, იმუშაოს, თავის შემოსავალი ქონდეს. შეულებრივი ამბავია. გარკვეული პერიოდი იმუშავა, მანამდეც მუშაობდა. მე დაამთავრა სამუშაო, შეულებრივად დაწერა განცხადება, წამოვიდა. დღეს აღარ მუშაობს. მურავის ნუ ექნება იმის შტაბეჭდება, რომ რახანმე დეპუტატი ვარ, ჩემი არც ერთი ოჯახის წევრი არ უნდა მუშაობდეს. ეს არის სხვისი უფლებების შელა. პროკურატურის მრჩეველია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ლევან კაკავას მეუღლე ნანა აბშილავა. 2014 წლამდე აბშილავა სხვადასხვა სახელმწიფო უწყებაში კონსულტანტად და სპეციალისტად მუშაობდა. მეუღლის თანამდებობაზე დაწინაურების შემდეგ კი პროკურატურაში ადმინისტრაციის ორგანიზაციული უზრუნველყოფის სამმართველოს მრჩევლის თანამდებობაზე მუშაობს. ცოლ-ქმრის ანაზღაურებამ 2017 წლის დეკლარაციის მიხედვით 140,000 ლარამდე შეადგინა. ასევე მრჩევლის თანამდებობაზე მუშაობს იუსტიციის მინისტრის მოადგილის ზვიად მიხანაშვილის მეუღლე. ქმრის თანამდებობაზე დაწინაურების შემდეგ ანა გიორგობიანი საგარეო საქმეთა სამინისტროს მრჩეველი გახდა. გასულ წელს მათი ანაზღაურებისათვის ბიუჯეტიდან 80,000 ლარამდე დაიხარჯა. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე დუბლირება, მაგალითად თანამდებობის პირს ან მინისტრს მაგალითად ყავს ხოლმე მრჩეველი საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხებში, მაშინ როდესაც მთელი დეპარტამენტი და სტრუქტურული ერთეული არსებობს დაწესებულებაში საზოგადოებასთან ურთიერთობაზე, რომელიც მუშაობს. რჩეველთან დაკავშირებით საკვალიფიკაციო მოთხოვნები არ არსებობს. საბა ბუაძე ამბობს, რომ კანონში მკაფიოდ არ არის განსაზღვრული, რა შემთხვევაში შეიძლება თანამდებობის პირს ჰყავდეს მრჩეველი. ასევე აღნიშნული პოსტისთვის არ არსებობს საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რაც ნეპოტიზმისთვის ნოყიერ ნიადაგს ქმნის. იმავე მიზეზით ხსნიან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები იმ ფაქტს, რომ ხშირად მაღალჩინოსანთა ოჯახის წევრები და ახლობლები აიპებში, სსიპებსა და სახელმწიფოს კუთვნილ კომპანიებში საქმდებიან. ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაციაა ნავთობისა და გაზის კორპორაცია. აქ 2016 წელს დასაქმდა თავდაცვის მინისტრის ლევან იზორიას ცოლი ლანა მანჯგალაძე უსაფრთხოების მთავარ სპეციალისტად. იზორიას დეკლარაციის მიხედვით მის მეუღლეს წინა წლებში არსად უმუშავია. თავდაცვის სამინისტროს პრესსამსახურის ცნობით მინისტრის ცოლი ნავთობისა და გაზის კორპორაციაში კანონის დაცვით დასაქმდა და ის ხელშეკრულებით მუშაობს. ლევან იზორიამ და მისმა მეუღლემ 2016 წელს ბიუჯეტიდან 127,000 ლარი მიიღეს. თანამდებობაზე ვინ არის, იცით? იცით თქვენ? თუ ეთიკურ სტანდარტებს იცავთ, იკითხეთ პროფესიულ წრეებში და გაარკვიეთ ეს ამა ვინ არის. მაგდონის გეოლოგი დღეს საქართველოს არ აქვს. და შესაბამისად თუ ამდენი არ იცით, მაშინ უკვე თქვენი პრობლემაა. თვისობრივად ახალი საპარლამენტო უმრავლესობის წევრის ზაქარია ქუცნაშვილის მამა ომარ ქუცნაშვილი 2016 წლიდან ნავთობისა და გაზის კორპორაციის სამეთვალყურეო საბჭოს წევრია. ამ პოზიციაზე მისი წლიური ანაზღაურება 17,000 ლარია. ძალიან მწვავედ დგას ნეპოტიზმის პრობლემები აიპებში, სადაც ხდება ადამიანების გამჭვირვალედ დასაქმება, ასევე მწვავედ დგას ნეპოტიზმის პრობლემები სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ საწარმოებში, სადაც გამჭვირვალობის ძალიან დაბალი ხარისხი არის და ფაქტიურად უპრობლემოდ არის შესაძლებელი, რომ ადამიანი ნეპოტიზმის შედეგად დასაქმდეს და ჩვენ ასეთი შემთხვევებიც არაერთი გვახსოვს წლების განმავლობაში. ნეპოტიზმის აქ
საერთოდ ვერაფერს ვერ ხედავ, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა სფეროებში ვარ და ერთმანეთთან მისტერის საკომპლექსში ფიზიკურად ვერ ვარ. ოთარ დანელიას ცოლი მერი ჩიქობავა 2014 წელს დასაქმდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, როცა ქმარი ამავე სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორად მუშაობდა. მანამდე ჩიქობავა ბანკ რესპუბლიკაში სატელეფონო ოპერატორი იყო. ოთარ დანელიამ და მერი ჩიქობავამ გასულ წელს ანაზღაურების სახით ჯამში 80,000 ლარი მიიღეს. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ზოგადად საჯარო სექტორი გაცილებით უფრო მიმზიდველი გახდა საზოგადოებისთვის. მე ამაში ვერაფერს განსხვავებას ვერ ვხედავ, თუ ვინმეს კომპეტენციასთან დაკავშირებით გააქვს კითხვები, მე რა თქმა უნდა მზად ვარ ამ მიმართულებით ვიმსჯელოთ. ნეპოტიზმის თემაზე მუშაობისას თავისუფლების მონიტორმა აღმოაჩინა შემთხვევები, როდესაც მაღალჩინოსანთა ოჯახის წევრების დასაქმება სხვა თანამშრომლების გათავისუფლების ხარჯზე ხდება. ასეთი გამოცდილება აქვს განათლების ხარისხის განვითარების ცენტრის ყოფილ თანამშრომელს ნინო წვერავას. ის ცენტრიდან 2012 წელს ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გაათავისუფლეს. მის ნაცვლად შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ნინო ჯავახაძის დედა სვეტლანა ჯავახაძე დაინიშნა. იმ პერიოდში ნინო ჯავახაძე ეკონომიკის სამინისტროს დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო. ამ საკითხზე კომენტარი ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროსა და განათლების ხარისხის განვითარების ცენტრის პრესსამსახურს თხოვეთ, საიდანაც მოგწერეს, რომ სვეტლანა ჯავახაძემ ცენტრის მიერ გამოცხადებული კონკურსი წარმატებით გაიარა. ნინო ჯავახაძემ 2017 წელს ანაზღაურების სახით 70,000 ლარი მიიღო. მისმა დედამ სვეტლანა ჯავახაძემ კი 26,000 ლარი. ნინო წვერავა კი უფლებების აღდგენისთვის სასამართლოში დღემდე იბრძვის. სასამართლოში უკვე მეორე წრეზე მიდის მარიკა თოლომაშვილი, რომელიც 2013 წელს საგარეჯოს რწმუნებული იყო. 2014 წელს კი მის თანამდებობაზე გამოცხადებული კონკურსი გაიარა, თუმცა ტესტირებაზე აღებული მაღალი ქულებისა და გამოცდილების მიუხედავად ის თანამდებობაზე აღარ დანიშნეს. სასამართლოში ერთხელ უკვე მოიგო ყველა ინსტანცია და ხელახალი გასაუბრება დაინიშნა, თუმცა ის არც მეორე გასაუბრების შემდეგ აირჩიეს. როგორც თავად ამბობს, მის ნაცვლად დეპუტატის ახლობელი დაინიშნა. კონკურსი წინასწარ მორგებულია კონკრეტულ პიროვნებებზე. არანაირი აზრი ამ კონკურსში მონაწილეობებს, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობები აცხადებენ, თუნდაც თბილისის მერია აცხადებს, არანაირი აზრი არ აქვს ამ ტიპის კონკურსში მონაწილეობას. ყველა მიცის წინასწარ ინიშნება თუ არ ინიშნება. მარიკა თოლომაშვილისა და სხვა გათავისუფლებულების ინტერესებს სასამართლოში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იცავს. ორგანიზაციის იურისტის თქმით, მხოლოდ მათ მიერ წარმოებულ საქმეებში 2017 წელს სახელმწიფოს უკანონოდ გათავისუფლებულებისათვის 600,000 ლარის გადახდა დაეკისრა. თუმცა სამსახურებიდან გათავისუფლებულები თანამდებობაზე ვერც სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ბრუნდებიან, თუ კი მათი ადგილი სხვამ უკვე დაიკავა. ასეთი ჩანაწერი კანონში 2017 წლიდან გაჩნდა, რამაც სპეციალისტების თქმით საჯარო სამსახურების ხელმძღვანელებს უფრო მეტი შესაძლებლობა მისცა არასასურველი კადრები მათთვის სასურველით შეცვალონ. ეს კანონის გაუარესებული ჩანაწერია, ვიდრე წინა შემთხვევაში ჰქონდა. იმ შემთხვევაში, როდესაც წარმოიდგინეთ ადმინისტრაციული ორგანოს იმდენად უნდოდა თქვენი განთავისუფლება, რომ კანონი დაარღვია და კანონის გვერდის ავლით პრაქტიკულად უკანონოდ გაგანთავისუფლოთ. შანსი რომ უკან დაგახვედროთ სამსახური, ანუ ვაკანტური თანამდებობა, ან ტოლფასი ვაკანტური თანამდებობა ძალიან მცირე. დეკლარაციებზე ცალკე. საბაბუაძე კანონის კიდევ ერთ ხარვეზად საჯარო სამსახურებში სასურველი კადრების ხელშეკრულებით, ეგრეთ წოდებულ შტატგარეშე დაყვანას მიიჩნევს. ამ შემთხვევაშიც უწყების ხელმძღვანელს უფლება აქვს თანამშრომელი პირადი გასაუბრებით უკონკურსო დაიყვანოს. ახალი კანონის მიხედვით მაღალ თანამდებობებზე დახურული კონკურსები ცხადდება, რომელშიც მონაწილეობის უფლება აქვთ მხოლოდ თანამშრომლებს, მათ შორის შტატგარეშე მოსამსახურეებსაც. თუ ადამიანის აყვანა საჯარო დაწესებულებაში მოხდა ხელშეკრულებით, მას შეუძლია რომ უკვე დახურულ კონკურსში მიიღოს მონაწილეობა და ამ დახურული კონკურსის შედეგად დაიკავოს საჯარო მოხილის თანამდებობა და ეს მაღალი რანგის თანამდებობა, რომელსაც სხვაგვარად ვერ დაიკავებდა. ამ კუთხით კანონი, რა თქმა უნდა, არის უფრო მოქნილი და შესაძლებლობას იძლევა, თქვათ, ნეპოტიზმის შემთხვევებისთვის. ამ პრობლემის აკუმულირება მოხდა წლების განმავლობაში და ჩვენ მივიღეთ ის, რომ დღეს სახელმწიფო ხელშეკრულებით დასაქმებული პირების შრომის ანაზღაურებაზე ხარჯავს ძალიან ბევრ თანხას, ეს არის 100 მილიონზე მეტი თანხა წლიურად. ჩვენს ვართ მზად, რომ ასევე ჩვენს რომ იტყვიან შემოვიჭროთ კამრები და მაქსიმალურად ეფექტიანად გავაგრძელოთ მუშაობა. კოორდინირებულად ერთიანად. ჩვენ მოგვიწევს ალბათ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებაც.
ქართულმა ოცნებამ და მაშინდელმა პრემიერმა ჯერ კიდევ 2015 წელს გამოაცხადა ქამრების შემოჭერის პოლიტიკის დაწყება, რაც ბიუროკრატიული თანხების შემცირებას ნიშნავდა. დღეს ნათელია, რომ ქამრების შემოჭერის პოლიტიკისგან მხოლოდ სიტყვები დარჩა. წლიდან წლამდე კი სახელმწიფო სამსახურებში დასაქმებულთა რიცხვიც იზრდება და შესაბამისად ხელფასებისთვის გამოყოფილი თანხაც.